აი ჩვენ მეოთხე ბლოკში როდესაც მესამე შემდეგ ასე ველოდით უკვე არიან სხვა ჟანრის ახალგაზრდები, ასე ვთქვათ, ასეთი ტიპის ახალგაზრდები ჩემთვის უფრო ახლობლები არიან: ფიზიკოსები, ინჟინრები, გამომგონებლები, ჭკვიანი ხალხი, ინტელექტის და კრეატივით ერთდროულად დაჯილდოებული მათი ლექტორები. მოკლედ ციკა რა ხდება. ხო, დიმიტრაგიტკენ სტუმრებს ორ განაკათარიან დახვილი სტუდენტები აგრარული უნივერსიტეტი ამის შემთხვევაში თავის გამოგონებებით უკვე ესე ვთქვათ თვალსაჩინოდ მაგიდასთან განთავსდნენ. ესენი არიან: ლაშარ ხუციშვილი, შოთა ლაკლაკიშვილი, ოთარ ჯავახიშვილი და დავით პეტაია. მოკლედ მოეთბიჭებო. ჩემს ხელმარცხნივ უკვე თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტები არიან: ლადო ლაბაძე, გურამ ქართველიშვილი, თორნიკე ხუტიშვილი, ირაკლი გუდავაძე და ზაზა ოსმანოვი, თავისუფალი უნივერსიტეტის პროფესორი და ფიზიკოსი. მოგესალმებით. და უკვე საარჩევნოში გიგა შუბედიძე, თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების დირექტორი საინფორმაციო ტექნოლოგიების გარჩი. მოგესალმებით. ჩავისუნთქეთ და როგრიჩი დავიწყოთ. ვიცით რომ რაღაც საერთო კომიტეტმა არჩია ეს ხალხი და ძალიან სერიოზულ საქართველოს სახელს წარადგენენ და ასე შემდეგ. ეს უკვე 20 წელზე მეტია სიმართება. ეს არის ფიზიკოსების, ესე იგი ფიზიკის სტუდენტების მიერ ორგანიზებული და სხვადასხვა დროს სხვადასხვა უნივერსიტეტი არის უკვე ჰოსტი, მასპინძელი. ზოგადად შოტლანდიაში მიდიან ჯონის სტუდენტები, მეორე კურსელები არიან. სასმ თავის მოხსენებები მეტად წარადგენენ, უკვე სამეცნიერო ტიპის, ან თითოეულს თავის თემატიკა აქვს არჩეული, გარკვეული შედეგები აქვს მიღებული. ხაზმინდა რა გაუსვა მეორე კურსელები არიან. კი, მათ შორის უკვე რაღაც ფიქრობ ზოგიერთ შემთხვევაში სტატიების დაწერასაც. ასე რომ აი ნახოთ წარმატებით წინებს. კარგით, მე თემის ერთი-ორი თემის სახელი მაინც გითხრა და წარმოდგენა გქონდეს მეორე კურსელი და ესეთი. მოდი, თვითონ რა თქმა უნდა. ხო, თვითონ ფანჯობია, კი, ყველა. აეროფონში ბიჭებო, რა ვიცა თემა გაქვთ ესე თქვა. მაგალითად, თქვენი სამეცნიერო ნაშრომის თემა. მოგესალმებით. ჩემი თემა იყო დაახლოებით 1 წლის წინ დავიწყე მუშაობა ამ თემაზე. თემის სათაურია ნაწილაკის დინამიკის შესწავლა ADS სივრცეში. ანუ ეს ერთული არაფერია ბოლოს სახელის ღირსაზე. და ანუ ძირითადად რა არის, ანუ ორ ნაწილად იყო: ფიზიკური და მათემატიკური ნაწილია. ანუ თანამედროვე ფიზიკა წარმოადგენენ ხო მათემატიკური აპარატის გარეშე, როგორც ცნობილი გამოთქმა მათემატიკა არიანა, რომელზეც ფიზიკოსები საუბრობენ. და ჩემს თემაშიც დიდი ნაწილი მათემატიკას უჭირავს. თემა მოხსენება მომზადეთ ამ თემაზე კონფერენციის. ხო, ისტორია. გადაიჭიქრიკოთ. თანამედროვე თემებიც გავიკოთ. მე ირაკლი გუდავაძე ვარ, ჩემი თემა ეხება ასტროფიზიკას. ერთზოთ ვიკვლევ ერთ-ერთ კიბორჩხალის ნისლეულში მიმდინარე მოვლენებს. ნუ ამ ნისლეულის ცენტრში არის პულსარი, რომლიდანაც გამოიყურცნება ნაკადები და აღწევენ დაახლოებით ნათელ სიჩქარის ნახევარს. აგრეთვე ამ მაგნიტოსფეროში დანახულია ტერა ელექტრონული ტობით გამოსხივება. ეხა აპირებ გააგზავნოთ კონფერენციის თემას. რა თქმა უნდა, გიზდები, ნუ გიზდები. ყველაფერი გავიგეთ, ამას კიდე რა თემებია? ეს ჩვენ დამუშავებული გვაქვს ეს თემები. მიზანი არის რელატივისტური ცენტრიდანული ძალის მექანიზმით ახსნა ეს მოვლენა. რა თქმა უნდა, მეც ასე ვფიქრობდი. გამარჯობათ, ჩემი თემა ეხება შედეგების განტოლებას. ეს არის კვანტური ფიზიკის ერთ-ერთი მთავარი განტოლება და რაღაც ეფექტს ვიკვლევ ერთ-ერთი მეცნიერის მანდელუგის გადაქმებით. აი შენ კოჭი კუა ისწავლე მესამე ხან და რაღაც ეფექტს ვიკვლევ. მადლობა. შემდეგ რაღაც ეფექტს. კლიჩი რაღაც ეფექტს ვიკვლევ საერთოდ. არა, ეს თემა ისე იგივე ასტროფიზიკაშია, ჩემი თემა ეხება პულსარებს ეხება და უფრო AGN-ები არის აქტიური გალაქტიკური გვერდები და იქ ვიკვლევ პლაზმური რხევების შესაძლებლობას, რომ მაგნიტური მბრუნავ მაგნიტური ველებში როგორ დინამიკა აქვს. და მიმდინარეობს. განაერთი უფროს მიკროფონი. არა, და უფრო უფროს მიკროფონი. ამ ყველაფრის საკვლევი ბაზა არსებობს აგრარულ უნივერსიტეტში. კი, აგრარულ უნივერსიტეტში თავისუფალი უნივერსიტეტში. პირველი ერთს გამოგიხმაურებით, რომ ორ ბანაკათარიან წარმოგდგენთ და მესამე წელი ჩვენ ვართ ერთი ბანაკი და სექტორიდან ერთად ვიქნებით, ანუ ინფრასტრუქტურით, სამეცნიერო ლაბორატორიებით, სასწავლო ლაბორატორიებით და ასე შემდეგ. თქვენ ისე გაგვიმიჯეთ, რომ ისინი აგრარულები
მაგალითად ჩვენ და ამიტომაც დავა ორბანაკე სწორედ თუ გაერთიანდებით მას არადიო მიერ თუ თქვენ ბანაკში ვართ იმიტომ რომ ძალიან გულშემატკივრობა და ძალიან გიხარია ანუ ეს ტექნიკური ბაზა არსებობს ხო ტექნიკური ბაზა არსებობს მათ შორის არსებობს ნუ ფიზიკის ლაბორატორიები თავისთავად რა ანუ ქიმია ბიოლოგიის დასწრები უამრავი არსებობს ელექტროინჟინერიის ლაბორატორიები აი უფრო ბიჭები მოგიყვებიან ანუ რობოტიკის ლაბორატორიები სადაც ანუ მათ შორის კლუბურ ფორმატში ან რაღაც პროექტების სახით რომელსაც ბაკალავრებს მოეთხოვნებათ აი რაღაც ტიპის რაღაც საინტერესო ეს რაღაც არის ჩვენთვის ეს არის ძალიან მაგარი რაღაც მე გადმოვინაცვლე უნივერსიტეტში კვანტური ფიზიკა და რობოტები მინდა რომ ჩაობარო დღეისათვის მე რო ვიყო ამეთხევა ავირჩევდი ამ ინსტიტუტს სმართალია სულ სხვა ფაკულტეტს მაგრამ მე მგონი ესეც ნინო თუ ამუშავებს რობოტები ეგ შენთან არის იქმეს ა მაყურება მათ დაინახოს რა გაზრას იმის აბა მიდი მოუჭირეთ ხდება ბიჭებო აგრამ უნივერსიტეტის ბიჭები გიტარა რა გინდა ეს რეები ყველაფერი მოგვიყევით უნდა მოვაც მისანეთ კიდევ ერთხელ მაინც მოწევთ პირველ რიგში ჩვენ ვესტუმრეთ ჩვენი პროექტები რობოტიკაში როგორც ახსენები იყო რობოტიკის ლაბორატორია ერთ-ერთი ბოლო და ჩვენი ასე ყველაზე უფრო საინტერესო სიახლე აგრარული უნივერსიტეტის ტექნიკურ ბაზაში გვაქვს რობოტიკისა და ეგრეთ წოდებული საჩირკეტელო ლაბორატორია, რომელიც ერთმანეთს ქნიან სტუდენტებს. საჩირკეტელო? დიახ, სტუდენტური პროექტების სამუშაო ლაბორატორია, რომელიც რომელზეც შეიძლება ნაკლებად შეძლებს დროის ნებისმიერ ერთი შეგვიძლია მუშაობა. გასწიკეთ კედელო. დიახ, ჩვენ გამოგონებები უწოდეთ ჩვენს ნაშრომებს, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ გამოგონებლო და ჩვენ ვართ აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტ გამოგონებელთა ინიციატივის წრე, მაგრამ ეს არის ჩვენი პროექტები რობოტიკაში, გამოგონებლობას ნაკლებად ეხება, იმიტომ რომ დიახ, ეს არის კონსტრუქტორებზე აწყობილი პროგრამირებადი რადიომართვადი რობოტიკის პროექტები. მაგალითად ეს არის ერთ წოდებული манипуляტორი, ანატომიურად ადამიანის ზედაკიდურის მსგავსი ელექტრომექანიკური მოწყობილობა. ხო, პარალელურად როგორ მუშაობს, ხო? დიახ. აბა და თითები გაქვანჩალოს. ეს ინფორმაცია საქაროების შეიძლება ეს რაღაცები. USB-ს თავია, მე რაღაც პლატა, შემდეგ მოდის ანტენა ესეთი კეცვადი და მე მგონი შეიძლება. რადიომართვის ახორციელებს USB მოდულებით და სხვა შეიძლება სტუდიაში შემოდით დავაკვირდით, რომ გარკვეული ფონი არსებობს აქ და რო არ ხება ბევრი ერთი წუთით თქვენ ამას უყურეთ შემაგგზნობი არე რადიო მიმღებები რადიო კაცებს ის ფონი არ ხებობს რაღაცა გარე ტელევიზიის სტუდიისთვის უნებრივია მე ფიქრობ რაღაც ენერგეტიკა იქნება მიკროფონი გადმოაწერე და გიტარა რაც უნდა გითხრას შეგამოწმოთ ეს გვერდით ყველა უნდა შეგამოწმოთ გიტარა ის ასე მოგესალმებით ანუ გიტარა რაც გვინდა ახლავე მოგახსენებთ ანუ თქვენთან რამდენიმე გაცემის წინ იყო ესეთი ჯგუფი ძიმისი რომელიც ჩვენ გავიცანოთ თანამშრომლობთ ჭედროთ და ასე თქვათ გიტარას ვუწყობთ გიტარაში არის ორი ინსტრუმენტი გაერთიანებული ან არის შეიძლება ელექტროგიტარა და მონოტრონი რომელიც ამ გიტარას აძლევს სხვადასხვა ასე თქვათ ეფექტებს და ჟღერადობას ეფექტებს და ძალიან საინტერესო მუსიკა და ეს რა კავშირშია? ან რობოტებთან რა კავშირშია და არის პროცესორების ანუ აქაც რაღაც გარკვეულწილად პროცესორების პროგრამირება გამოიყენება აუცი ანუ ეს არის აი საჩირკეტელო ლაბორატორიაზე რასაც ვლაპარაკობდით ეს არის ფლიანტ იქ აწყობილი ასე ოფიციალურად საჩირკეტელო ლაბორატორია არა მინდა მე ამ ინსტიტუტში სწავლა კარგი გადაეცეთ მიკროფონი და საკუთარ რობოტებს მოგვიყვეთ ტრანსფორმერი რო ჩამომიგდა რა ნაორჯოთ ეს არის ისევ და ისევ ჩვენი აწყობილი ეს რობოტი ნაწილები მართალია კონსტრუქცია შევიძინეთ, მაგრამ ავაწყოთ ჩვენ ელექტრონიკას ჩვენი გაკეთებული არის და პროგრამაც არის ჩვენი გაკეთებული. გამოძრავ. შეგვიძლია რომ შეგვიძლია რომ გავატარო. სამწუხაროდ ეს არის მუშაობის პროცესში და უბრალოდ თვალსაჩინოებისთვის წამოვიღეთ. და მოქმედი რომელია? მოქმედი არის манипуляტორი რომელიც. მე მგონი რატო არ დადეს იცი რომ მე მიჭირავს რაღაცა ნაწილი რომელიც აკლია. კარგი, იქ თამაზ რა, აი მიზანი რა არის საბოლოო ჯამში? ეს ხალხო დაამთავრეს ფესტივალები, გასაგებია ოლიმპიადაზე მივიდივართ ასე შემდეგ. ну თავარი მიზანი მოგეხსენებთ აგრაუნდო თავის კონსტიტუციაში ძალიან ბევრი მიმართულება ხა აქ დღეს კონკრეტულად პრინციპში 2 ან 3-ია წარმოდგენილი ну ფიზიკა გასაგებია ჩვენთვის ფიზიკის მიმართულებით არის მიზანი რომ ადამიანებმა დაამთავრონ გახდნენ წარმატებული სამეცნიერო კარიერა გააკეთონ ძირითადად
ეს ხალხი იქნება უკვე გამარჯვებულები არიან საერთაშორისო ფიზიკის ოლიმპიადების ხა თვითონ მოყოლ შეიძლება მოყოლ მაგრამ ძირითადად აქცენტი აქვს ამ ხალხს ძალიან ესე წარმატებულ აქვს გარემო მომავალში საქართველოში დიმედი გვაქვს რომ საქართველოშიც ხდება და ბევრი ძალიან წარმატებული ფიზიკოსი ბატონიზაზაც ხა წლების მანძილზე იტალიაში აკეთებდა სამეცნიერო კარიერას და დღეს საქართველოს გაჩნდა გარემო სადაც შეიძლება მაღალი ანაზღაურებადი ფიზიკოსი მუშაობს ჩვენი იდეა რა არის სადაც სწავლების პროცესი ფიზიკა სადაც განსხვავებულია ამიტომ ფუნდამენტური მეცნიერება ამიტომ ფიზიკის სწავლება არ შეიძლება მოკლებული იყოს რაღაც მოწყვეტილი იყოს კვლევისგან ჩვენ თავიდანვე დავისხეთ ამაზე ფიქრი აი პირველივე კურსიდან რაღაცნაირად ეს ვეთქვა სტუდენტებს რომ თავიდანვე კვლევაში და არანაირი თქო კომპლექსი არ უნდა იყოს აი რა დრო ჩემი კვლევა თუ აი გაინტერესებს ფიზიკა კვლევაში თავიდან უნდა ჩაჯდე დაისყო რაღაც ანუ აი ჩანს და შესაბამისად ესე იგი ნუ რა ვიცი აი პირველი ნაბიჯები ეს არის ხო ეს ხო კონფერენციას რაც მიდიან ნახავენ რა არის ამდენი ფიზიკა მე მე ესეთი ის არსებობს რომ რატო ავირჩიე ანუ თავიდან უნდა დაანახო რა არის ნამდვილი მეცნიერება როცა არის რუტინაც არის ეს არის საინტერესო რამეზე ფიქრი ეს ანუ მარტო სწავლაზე ორიენტირება არ არის საჭირო როცა ფიზიკაზე ლაპარაკი ნუ ფუნდამენტურ მეცნიერებას ფიზიკა ერთ-ერთია მათ შორის ასე რომ უნდა ჩვენი იდეა ეს არის რა უბრალოდ დაიმინდა რომ შენ დაიმინდა რომ დაგვეჩაკრა და ძალიან ძალიან მოკლედ გითხარი შენი რობოტუნის შესახებაც მანქანის შესახებ ვისაუბრებ ეს არის ხო ხელში რომელიც უკავია და ზირდადე დასვი ადამიანი აჰა დავიდა სერიოზული ჩონჩია არა რომ გადააწყო კარგად მოდი ახლა არის პროგრამირებადი პროგრამა დაწერილია და და დადის შეუძლია სხვადასხვა რაღაცების გაკეთება ასევე გვინდოდა რომ ეს ხელი დაგვემაგრებინა ჩვენ მანქანას და შემდგომი პროექტია რომ ხელი დამაგრდეს და მანქანაზე სხვადასხვა რაღაცები აიღოს როგორც მოგიტანოს ერთი აი ეს მოგიტანოს ნიფტი მომიტანეთ ნინო გაზეთზე შეგიძლია რა არის ხელი ეს ორი პროექტი უკვე რეალური რობოტია ძალიან დიდი მადლობა მე ძალიან მეამაყება ის რომ ასეთი ადამიანები არსებობენ რომლებიც სრულად არიან მუშაობაში ტემპში ჩაფულ და ძალიან დიდი და წარმატებული მომავალი მინდა თითოეულ თქვენთაგან გისურვოთ. ჩვენ კიდე ყოველთვის ზათ ვარ. ნებისმიერი თქვენი რას სიახლე არ ყოველთვის იმას მიძლებთ დიდი სიამოვნებით. ეხა წარმატებებს გისურვებთ უშუალოდ იქ სადაც შოტლანდიაში. შოტლანდიდან მაგარი ქვეყანაა. გელოდებით მოკლედ წარმატებებს გისურვებთ და ყოველთვის ზათ თქვენს. გელოდებით ყველა წარმატებულ აბიტურიენტს ჩვენთან, იმიტომ რომ უამრავი საინტერესო მასშტაბის დაფინანსების სისტემა გვაქვს არ. ფორმატი ატასლარიან გრანტს ვაძლევთ ყველა სტუდენტს ვინც აირჩევს რა ჩვენ დავისკვალ უნივერსიტეტს ამ შემთხვევაში უამრავი დაფინანსება აგრარულის მართულებით აგრარულ თანამშრომლობთ და ვეძებთ აი ესეთი ინტერესიან ხალხს წარმატებები ყველას ხალხს კი გემშვიდობებათ ხვალამდე ბედნიერად